თავრობა არაფერს შუაშია, როგორც ექსპერტმაც აღნიშნა, მათ შორის ლარის ვარდნის შემთხვევაში. ლარის ვარდნა გარე ფაქტორებმა, ოპონენტებმა და ეგრეთ წოდებულმა ექსპერტებმა გამოიწვიეს, რომლებაც გაოარეს ეს გარემო, შექმნეს პანიკა და ძირი გამოუთხარეს ლარს. ასეთია პრემიერის მინისტრის ანალიზი ლართან დაკავშირებით, რომელიც ერთ თვეში ჯერ 15%-ით დაეცა, მერე კი 6%-ით გამყარდა. აი ხედავთ როგორი მერყეობა განიცადა და ისე პრემიერს რომ მიუბრუნდეთ, მისივე თქმით, ისეთი ობსტრუქციის მიუხედავად საქართველოს ეკონომიკას დისტემპით ამერიკასაც უსწრებს, ევროზონასაც და აზიურ ქვეყნებსაც და 5.5%-ით მსოფლიო ბანკის პროგნოზებსაც კი და მოლოდინებსაც კი აჭარბებს. საქართველო 5.2%. ეს არის პასუხი იმ ცრუ ბრალდებებზე და მიზანმართულ კამპანიაზე, უპასუხო კამპანიაზე, რომელიც ჩვენმა ოპონენტებმა და ეგრეთ წოდებულმა ექსპერტებმა წამოიწყეს, იმისაც რომ გაუარესონ გარემო საქართველოში და მოსახლეობა კიდევ უფრო დაძაბონ. მაგრამ მე მინდა დავარწმუნო მოსახლეობა სრული პასუხისმგებლობით, რომ ჩვენ სიტუაციას მაქსიმალურად ვაკონტროლებთ, ყველაფერი არის კონტროლის ქვეშ. ჩვენ გვაქვს კოორდინებული მუშაობა ეროვნულ ბანკთან და რაც აღსანიშნავია, ეროვნული ბანკის ჩარევის გარეშე მოხდა ლარის სტაბილიზაცია და ნორმალიზება. რამდენად სწორია დამნაშავის ძებნა ექსპერტებსა და ოპონენტებს შორის და ვინ ან რა შეიძლება იყოს პრობლემის სხვა წყარო, ამაზე ახლა პაატა შეშელიძე, ახალი ეკონომიკური სკოლის ხელმძღვანელი საუბრებს. უბრალოდ მანამდე მოდით მოусმინოთ ლარის დაძაბულობის პიკზე, რა მინიშნებას უგზავნიდა ბაზარს ფინანსთა მინისტრი. გაცვლით კურსზე ბიუჯეტს ექნებოდა დაწოლის ეფექტი იმ შემთხვევაში, თუ ბიუჯეტის დეფიციტი იქნებოდა უფრო მაღალი, ვიდრე იყო დაგეგმილი ჰქონდა 3.9%-იანი, დღეისათვის ბიუჯეტის დეფიციტი არის 3.5%-ზე უფრო ნაკლები, ანუ პირიქით. ძველი ნიშნულთან დაბრუნება ალბათ გამორიცხულია. მოგესალმებით ბატონ პატა, აი ჩვენ მოვისმინეთ ფაქტორად ორი გზავნილი ფინანსთა მინისტრისგან, აი ყუთ ყველაზე თქვა დაძაბულობის პიკზე ლართან მიმართებით. ის ერთი მან თქვა, რომ არ დაუბრუნდება საწყის ნიშნულს ლარი, ანუ იმ თავითვე დასახა თქვა სცენარი, რა უნდა ნეგატიური სცენარი ლართან მიმართებით და მეორე მან შემდეგ განაცხადა, რომ ბიუჯეტის ხარჯვითი ნაწილი აუცილებლად შესრულდება იმ ფონზე, რომ ეროვნულ ბანკმა განაცხადა იმავე დღეს, ცოტათი ადრე, რომ იმედი არ შესრულდება და ამაზე შევთანხმდით მთავრობასთან, რადგან ეს დამატებითი წნეხი იქნება ლარზე. როდესაც მთავრობა საუბრობს გარე ფაქტორებზე, ორებზე, რაღაც ექსპერტების მხრიდან ობსტრუქციაზე და პანიკის დათესვაზე, ხომ არ ფიქრობთ, რომ აი საკუთარ თავშიც უნდა ეძებოს პრობლემები, რამაც აი სცენარის ასეთი განვითარება მოიტანა ლართან მიმართებით? მოგესალმებით, რამოდენმე საკითხი შევეხები. ჯერ ერთი, რომ ლარის კურსი ყალიბდება ბანკთა შორის ვაჭრობის დროს, სადაც გადამწყვეტ სიტუაციას ეროვნული ბანკი ამბობს. როდესაც ჩვენ დავინახეთ, რომ კურსი უცებ დაეცა, ეს იყო მყისიერი დაცემა, ფაქტურად ერთ-ორ დღეში მკვეთრად დაეცა კურსი და ამაზე ეროვნულ ბანკს რეაგირება არ მოუხდენია, მაგრამ საინტერესოა იმ დღეების სავალუტო ვაჭრობის შედეგების გაცნობა, ეს უნდა იყოს საჯერო. ვინ ვაჭრობდა იმ დღეს, საიდან მოდიოდა მოთხოვნა, ვინ შეეძინა ასეთი დავარდნილი კურსით ლარები, დოლარები, ეს უნდა ვიცოდეთ ზუსტად. გარდა ამისა, ჩვენ ჯერჯერობით არ ვიცით ნოემბრის მონეტარული სტატისტიკა ეროვნული ბანკიდან, რომელიც ასევე საინტერესოა, ჩვენ არ ვიცით ინდივიდუალში როგორი იყო ფულის მასის მოძრაობა ამ თვეში. ამ შემთხვევაში საჯაროდ ეს არ არის ცნობილი. და კიდევ ერთი რამ, ლარის კურსის გამყარება, რომელიც ამ დღეებში მიმდინარეობს, მოხდა ეროვნული ბანკის აქტიური ჩარევით. ეს პრემიერ მინისტრის განცხადებას შევეხმიან, რომელმაც არასურად ჩამოაყალიბა მოსაზრება. მინიმუმ 80 მილიონი უკვე გაიყიდა, ეს იყო გასული ხუთშაბათის მონაცემებით. პარასკევის მონაცემებს ჯერჯერობით სამწუხაროდ არ მაქვს, შეიძლება კიდევ უფრო მეტიც გაიყიდა იმისათვის, რომ დასტაბილურებულიყო შედარებით უფრო დაბალ ნიშნულზე. და აქვე ბატონ ხადურის გამონათქვამს უნდა გავუსვათ ხაზი, მან თქვა, რომ არ დაიწევს ქვემოთ საწყის ეტაპი, ანუ სადღაც 175-16-მდე რო იყო ამ კრიზისამდე. ესე იგი გამოდის, რომ თუ კი ეს არის შედეგი აჟიოტაჟის, მაგალითად ჩემი ბრალია, მაშინ რატო არ უნდა ჩამოვიდეს გვიანო? ახლა მე ვთქვათ, გავდივარ აჟიოტაჟში, ჩაცხრა, მაშინ რატო აბრუნდება უკან? რაღაც ინფორმაცია ალბათ ბატონ ხადურს უფრო მეტი აქვს, ვიდრე ჩვენ გვაქვს. შესაბამისად, მაქვს აქვს საფუძველი განაცხადოს, რომ უკან არ დაბრუნდებაო. აქ რაღაც ნიუანსია, რომ
რომელი ჯერჯერობით უცნობია, მაგრამ აუცილებლად გაერკვევა. როგორც ჩანს, აქ იყო რაღაც სპეკულატიური შეტევა, სპეკულატიური შეტავის ინიციატორი ვინ იყო, მოგვიანებით გამოჩნდება, აუცილებლად გამოჩნდება. ეს ჩვენთვის და ჩვენთვის გამოჩნდება, თორემ მთავრობამ ალბათ უკვე იცის ეს მონაცემები, მათთვის ხო ხელმისაწვდომია. გასაგრძელებელია, მათთვის ეს უკვე ცნობილია, შეუძლებელია ეროვნული ბანკის ვაჭრობის შესახებ ინფორმაცია არ იცოდეს ეროვნულ ბანკმა, ვინ ივაჭრა და რატო ივაჭრა, არ იცოდეს ამის შესახებ ფინანსთა სამინისტრომ ერთივე გავიდა ამის შემდეგ ფაქტიურად, ნუ ცოტა ნაკლები, მაგრამ მაინც არ შეიძლება რომ არ იცოდეს ამის შესახებ, მაგრამ არ ვიცით ჩვენ, იმიტომ რომ ეს მონაცემები ჯერ საჯარო არ არის ხშირად, ან გვიან გამოდის, ან რა თქმა უნდა იფუთება და სწორდება იმიდან გამომდინარე, რომ შეიძლება ესეთი მასშტაბი არ უნდა რომ გამოსულიყო, მეტი გამოვიდა, ვიდრე ჩანაფიქრი ქონდა და ეხლა ცდილობენ რამენერად გაათეთრონ და გაალამაზონ. კიდევ ერთი ნიუანსია, ეს შეუძლებელი იქნებოდა ბანკების მონაწილეობის გარეშე, იმიტომ რომ ამ აუქციონზე მხოლოდ ბანკები მუშაობენ და მათ გაცილებით უკეთიციან თუ როგორი დინებებია და როგორი ურთიერთობები არის ამ სავალუტო ბაზარზე და ვისგან იყო მოთხოვნა და რატომ მოხდა ეს დევალვაცია. და ყველაზე მთავარი რაც აქ უნდა ითქვას, ჩემი ადრეს არის გადამწყვეტი, თვითონ ეს მექანიზმი რო არსებობს, აი ესეთი მანიპულირების საშუალება რო არსებობს, ეს არის დამოკიდებელი ქვეყნისთვის. იმიტომ რომ პოლიტიკურად რასაც თავრობა გადაწყვეტს, ის კურსი იქნება, პოლიტიკურად რაც დაჭირდება, იმდენი მასა იქნება. ამიტომ ეს უნდა მოიხსნას. ჩვენ გვჭირდება განსხვავებული სისტემა, არა ეროვნული ბანკის მიერ მართული კარტელი, არამედ თავისუფალი ბაზრის მიერ კონკურენტულ საფუძველზე ბაზრი. სწორედ ასეთი სისტემა არის. ასევე მინდა პატა მიუბრუნდეთ ეროვნული ბანკის პრეზიდენტის განცხადებას, როდესაც მან თქვა, რომ თავრობისგან მიიღო დაპირება, რომ არ იქნება ბიუჯეტის დეფიციტური ხარჯვა. ეს რამდენად მოქმედებს, ვთქვათ, ლარის კურსზე რა რისკების შემცველი შეიძლება იყოს და სანამ ამ თემაზე ვთქვათ გვიპასუხებთ და ჩვენ შეგვიძლია ვიზუალურად ვნახოთ, ვთქვათ, წლების მიხედვით რამდენი რჩებოდა აუთვისებელი თანხები წლის ბოლოსთვის ბიუჯეტს. აქ უბრალოდ ბოლო მონაცემი არის 2014 წლის დარჩენილ ორ თვეში, ანუ ნოემბერსა და დეკემბერში რაც უნდა დახარჯოს და ჩვენ ხედავთ, რომ ტენდენცია, თქვათ, 2012 წლიდან მოყოლებული, ანუ ნარჩენი თანხისა ბიუჯეტში, რომელიც არის ხარჯებოდა, თქვათ, დაგემილი პროექტები ახორციელდა, რაღაცებს აკლდებოდა და თქვათ, ორ თვეში დასახარჯი 2 მილიარდი დაახლოებით 100 მილიონ ლარამდე. ანუ რამდენად არის ეს რისკების შემცველი? ანუ ეროვნული ბანკის პრეზიდენტის განცხადება ერთი მხრივ, თქვათ, იყო იმის აღიარება, რომ შარშან თავრობის წვლილი იყო ამაში და მეორე მხრივ შესაძლოა ესმეს ვთქვათ, იგივე რისკები რჩება წელსაც და ვთქვათ, იგივე დაწოლა ლარის კურსზე საფრთხე ყოველ შემთხვევაში კვლავ რჩება ამ დეკემბრის თვეშიც. ხაზი უნდა გავუსვა, რომ ბატონმა გადაგიზემ ორი განცხადება გააკეთა. პირველი განცხადება მან მისტა კაბინეტის ხდომამდე რამოდენიმე დღით ადრე გააკეთა და მან თქვა ესეთი რაღაცა, რომ ის არ არის მომხრე რომ ზედმეტი თანხები იყოს გამოყოფილი, ხარჯები ზედმეტი ხარჯები იყოს განხორციელებული ბიუჯეტის ასაგებლოთ. რას ნიშნავდა ბუნდოვანი იყო, რისი თქმა უნდა დამეთი არ ვიცით, იმიტომ რომ ესეთი სიტყვა იხმარო, რომლის ინტერპრეტაცია სხვადასხვანაირად შეიძლება, მაგრამ შესაძლოა ეს ნიშნავდეს იმას, რომ დევალვაციის მომენტში ეროვნულ ბანკს ველ დაავალდებულეს, რომ რაღაც რესურსები გამოეყენებინა მიმდინარე ვალდებულებების გასასტუმრებლად და ის იყო ამის წინააღმდეგი. ამის შემდეგ ეროვნული ბანკის ხელმძღვანელი მინისტრთა კაბინეტის ხუნდა გამოსვლის შემდეგ ატარებს პრესკონფერენცია, სადაც ამბობს სიტყვასიტყვით დაახლოებით ეგეთ რამეს, რომ ის ინანდეგია ბიუჯეტის დეფიციტური დაფინანსების და ის აღარ გაენიორებს ამ პრაქტიკას, რომელიც იყო შაშან. ამით იმან დაადასტურა, რომ შაშან იყო ეს მოვლენა, ანუ ფაქტურად პულის ემისიის ხარჯზე მოხდა ბიუჯეტის ვალდებულებების გასტუმრება ძალიან დიდი ნაწილის, ხოლო შემთხვევაში მოხდა ინიცირება დევალვაციის და ფაქტურა ძალიან ბევრი ადამიანის ფინანსური მდგომარეობის გაუარესების მხოლოდ იმიტომ, რომ ბიუჯეტი შესრულებული იყო და პოლიტიკურად ეს ლამაზად გამოჩენილი იყო და სხვა შორის ამაზე მას პასუხისგებლობა უნდა მოეთხოვოს, ასეთი, იმიტომ რომ მას კანონი უგზავნოს ბიუჯეტის დაფინანსებას, ეს არის კანონის მოთხოვნა და მე მგონი მისი პასუხისგებლობა მხოლოდ ამის დიურისტიცას უნდა დადგეს, მაგრამ ეხლა მან თქვა ძალიან საინტერესო რაღაცა, რომ ის აღარ დაუშვებს ამას. მაგრამ ნახეთ, ეროვნული ბანკის კანონი ძალიან წინააღმდეგობრივია. ერთი მხრივ კანონში წერია, რომ პირდაპირი დაფინანსება მთავრობის არ შეიძლება, მაგრამ მეორე მხრივ წერია ორი რამ, რომ მას აქვს თვითონ უფლება გადაწყვიტოს თუ რამ ხელა უნდა იყოს ინფლაცია, მას აქვს უფლება გადაწყვიტოს თვითონ თუ რამ ხელა უნდა იყოს ემისია და მას აქვს უფლება გადაწყვიტოს თუ როგორ უნდა იყოს კურსი და მას აქვს უფლება შეისხიდოს განუსაზღვრელი რაოდენობით სახაზინო ვალდებულებები, რომელიც ასევე შეიძლება იყოს გამოყენებული ბიუჯეტის დაფინანსებისთვის. ანუ ფაქტურად ერთი
ერთი შეზღუდვა გაბადილებულია 4 შესაძლებლობით და მას აქვს ძალიან ბევრი სხვადასხვა საშუალება რომ ეკონომიკა ზედმეტი ფული მიატოდოს ან ამოიღოს ფული თუ კი ეს პოლიტიკურად საჭიროა ვიღაცისთვის ან რაღაც კონკრეტული ბიზნეს ინტერესებმა შეიძლება ან უფრო მარტივად რომ ახსნათ ეს თქვათ ხალხურ ენაზე თქვენ თქვათ გაქვთ ეჭვი თუ აი თქვათ ეს არგუმენტები რომ ეს თქვენ მოიყვანეთ აჩვენებს რომ შაშანაც და წელსაც იყო იგივე თქვათ სურვილი მთავრობის მხრიდან რომ ის ვალდებულებები რაც აქვს ხალხის წინაშე ეს იქნება თქვათ პენსიები ხელფასები თუ ასე შემდეგ და დაეფინანსებინა იმის ხარჯზე რომ ლარის კურსი ხელოვნურად ჩამოეყუწია ქვემოთ დიახ, შაშანეს ფაქტურად დეფაქტო ესე მოხდა, ამის დადასტურება მე მგონი ჩემგან არ ასაჭირო, ესე ნათელია. წელს შეიძლება იყოს იგივე ხასიათის შეტევა ამ კურზე. საქმე იმაშია, რომ ორი კომპონენტია. ჯერ ერთი, რომ დაავრობის ძალიან ბევრი წევრი, მათი ხარდამჭერი ექსპერტები, თქვათ ესეთი პოლიტიკურად ანგაჟირებული ექსპერტები და სხვა ესეთი საავადმყოფო ფონდი და სხვა ესეთი ორგანიზაციები, დიდი ხანია საუბრობდნენ, რომ ლარი ხელურად არის გამყარებული და მოდი ცოტა გავაუფასოთ, რომ ამან ხელი შეუწყოს აქტივობას. Ну, ეს არის ტყუილის სისულელე, ეს არის აბსოლუტური მცდარი თეორია. ერთი მეორე ინფლაციის შესახებ. ეროვნული ბანკის საიტზე წერია, რომ წლიური ზღვრული ინფლაცია 6%. ანუ ეს არის რაღაც მიზნობრივი ინფლაცია, ასე რომ ვთქვა. კი, მაგრამ რატომ 6 თუ ამის კონტროლი შეიძლება, ინფლაციის კონტროლი, ანუ ფასების დის კონტროლი ამ ტერმინს ესენია, ასე სწორედ ასეთ ინტერპრეტაციას უკეთებენ, თორე ჩემი აზრით ცოტა ინფლაცია სხვა რამეა. თუ შეიძლება ფასების დის კონტროლი, რატო 6 და რატო 0 არა? აი, ამ მითუმეტეს ვთქვათ 5%-იანი ზრდის პირობებში, როცა მოშიშობთ. ხო, რატომ 0 არა? ხო, რა თქმა უნდა, ეგ მითუმეტეს ფაქტურად ზრდას აბათილებ, ხო? შემოსავლები თვალსაზრისით მინუსებში ის კი მიდიხარ რეალურ გამოხატულებაში თუ ესე შავღრმავდებით, არა? ესეთი არაკომპეტენტური და არა მარცუმიერი გადაწყვეტილებები რატომ მიიღება? და კიდე ერთი ნიუანსი თქვენ ახსენეთ ხადურის ხარჯებთან დაკავშირებული გამონათქვამები და თქვენ ახსენეთ რომ დასახარჯე რაღაც რაოდენობა თანხები ბოლო მონაკვეთშია ნოემბერში დეკემბერში ნიუანსია ეგეთია გააჩნია როგორი ხარჯება ეს თანხები თუ ეს თანხები არის დაგეგმილი გადასახადებიდან მოდის და შესაბამისად 1 ჯიბიდან მეორე ჯიბეში გადადის შეიძლება ამან ინფლაციაზე და თქვა ფასების დაზე ესეთი აქტიური გავლენა არ იმოქმედოს ყოველ შემთხვევაში რახან ესეთი პრაქტიკა არსებობს ყველა შეგუებულია და შეჩეულია რომ ესეთი მექანიზმი მუშაობს მაგრამ თუ კი დამატებით ეს რესურსები შემოდის ეკონომიკაში თუ ემისია ხდება თუ კი სხვა ფინანსური აქტივების საშუალებით ევროპული ბანკი ფინანსურ ინსტრუმენტებს უმრავლებს საბანკო სისტემას და ანუ ფაქტურად ლარის მოწოდება ზრდის სხვადასხვა კომპონენტი თქვა M0, M1, M2 ასე შემდეგ თუ ამის საშუალებას იძლევა აქედან გამომდინარე რომ მასა იზრდება და შესაბამისად ინფლაცია ამის შედეგად ჩდება და დევალვაციაც იმიტომ რომ ესე მყისიერად საქონლის რაოდენობა რომელიც მოეწოდება ბაზას არ იზრდება, მაგრამ სამაგეროდ ფულის მასა კი უცებ შეიძლება გამოვიდეს ეკონომიკაში ერთ დღეში, ერთ საათში და ამან შეიძლება დაარღვიოს ის ნაკლები, რომელიც არის. ხელოვნურობის აქედან გამომდინარე, უნდა თქვა, რომ უბრალოდ მხოლოდ ბიუჯეტის ხარჯებზე ნუ გავაკეთეთ აქცენტი, ის შეიძლება იყოს სხვადასხვა წყაროდან მომდინარეობდეს და იმიტომ რომ თუ კი მაგალითად უნდა ამოიღონ გადასახადებით 100 და უნდა დახარჯონ 100, შეიძლება ისეთი გავლენა არ ქონიოს, იქონიოს, თუ კი 100 ვერ ამოიღეს, მაგრამ 100 დაბეჭდეს და შემოიტანეს და დახარჯოს. ცალსახად ვერ იტყვის რა გავლენას მოახდენს კურზზე დარჩენილ პერიოდში. ჩვენ სამწუხაროდ მონეტარული სურათი სრული ჯერჯერობით არ აგვაქვს, იმიტომ რომ მონაცემები იგვიანებს. ეროვნული ბანკის საიტზე ყველა ინფორმაცია არ დევს, ასევე ჩვენ არ ვიცით მიმდინარე ხარჯების სტრუქტურა, მიმდინარე ხარჯების ხვალზე როგორი იქნება სინამდვილეში. ამიტომ ძალიან ბევრი ბუნდოვანება, ამიტომ გვიწევს ვარაუდების გამოთქმა და დამისამართება ცოტა ძნელია. ამის შესახებ ალბათ თვითონ უნდა გარკვეულად ისაუბრონ, რომ მათ მიმართ იყოს ძობა, მაგრამ რა მალავენ ინფორმაციას, ესე იგი რაღაცას იციან ისეთი, რაც არ არის გასამხელი. ესე უბრალოდ ისე ვთქვა, გამოსასწორებელია. წისქულზე პანიკიორების, ასე ვთქვა, წისქულზე ესმება წყა ალე რომ თქვათ რაღაცა ხდება და ჩვენ არ ვიცით და პანიკის ნუ კლასიკური სცენარი. უბრალოდ მინდა დავძინო ასევე რომ აი თქვათ ის მოდელი რომელიც თქვენ ააგეთ თქვენი ლოგიკით რომელიც ხელოვნურ ჩარევას ითვალისწინებს ამ ლართან რაც მოვიდა ლარს იმასთან დაკავშირებით ერთგვარ ნიუანსი ამის დამადასტურებელი ისიც რომ ჩვენ გავიგეთ რომ მესამე კვარტალში შემოსულა რეკორდულად მაღალი რაოდენობის ინვესტიციები 500 მილიონზე მეტი თუ შემოვიდა რეალურად მაშინ გაუგებარია ლარზე რატომ არ აისახა ლარის კურსზე და სტაბილურების თვალსაზრისით, არა? იმიტომ რომ ეფექტი წესით უკვე უნდა ქონოდა მესამე კვარტალში შემოსულ ასეთ ინვესტიციას. თუ შეიძლება მაგაზეს გეტყვით, ჯერ ერთი ჩვენ და ზუსტად ვიცოდეთ რას გულისხმობს ეს ინვესტიციები.
Anu investiția nișnăus, cu ei mas duararo, es puli fizicura ce aeris caromele mi angarzi, anu ikna ședeneli romele be corneba, an magis sapasuris, rame carhana așenda san cartoloși. Ai sami da nertira arat honda icosara. Tu vreau contracte gapon dar o mom de nu ati trizgan la dobași ce aide ba, am de investiția. Mașine sara peri arare, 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 Carhana, era să gătim maștabis, să conele un așa movides, anu, era să ne movides, mag maștabis, romerei, ce pas testa, cu azro, it cu azro, esari, n-am duilat, am deni dolari, ce s-a bazi. Tu ki șe movide, ce s-a bazi, tamă sunt economia, ați garcoli, damă stabilire beli, efecte, larz. Hor, asta cu rolia, tu esati tamă șe movide, tu esati investiție, gancursil, da, mașina, tu unda, ganscovul, bazarii, kneboda, magra merti nuanse, tu ați șe movide. Modi განხილოთ ესეთი თეორიული შესაძლებლობა. Თქვათ შემოვიდა ანგარიშზე 500 მილიონი. Თქვათ. Ხო არ შეიძლება მერე მოხდა ის რომ ეს ფული გაერეცხა და უკვე ნოემბერში რაღაც რაოდენობა 400 მილიონი უკვე ნაღდი ფულით გავიდა საქართველოსთან. Უშებ თუ არა ესეთ შესაძლებლობას. Მოდი ესეთი ტიპის ინფორმაცია ჯობია ეროვნულმა ბანკმა მოგვაწოდოს, მოგვაწოდოს ფინანსამინისტრომ, ვინ ჩარიცხა, საჩარიცხა, რატომ ჩარიცხა, ჩარიცხა თუ არა საერთოდ, რა გავლენა იყო, როგორ გაიწოვა ეკონომიკაში, რა შედეგები გამოიღო, უფრო მეტი ანალიზი მათგან უნდა მოდიოდეს. Მათ აქვთ პირველი ინფორმაცია, ჩვენ შეგვიძლია მხოლოდ მათ მიერ მოწოდებული ინფორმაციის შემდეგ შეფასება ან ჩვენი ვარაუდების გამოთქმა, პარალელური სტატისტიკური სამსახური ჩვენ არ აქვს. აქედან გამომდინარე, მათ უნდა მოთხოვოთ ზუსტად დამისამართება, რომ ალანგაერზე ჩაერიცხა, რატომ ჩაერიცხა, როგორ იქნა გამოყენებული, მერე ამ ვაჭრობის შედეგები იქნეს გასაჯეროვებული, ვინ დღეებში, ვინ ვაჭრა, რამდენი ვაჭრა, საერთ გადაერიცხა ეს თანხები, რა მოცულობები იყო და ასე შემდეგ. უნდა გამოირკვეს. დღევანდელ მთავრობას აქვს ტოტალური საშუალება, რომ ყველა მოუსმინოს. დღევანდელ კანონმდებლობაც კი აძლევს საშუალებას, რომ ადამიანის მოუსმინონ ტელეფონები, ინტერნეტი, სახლი, ყველაფერი გაუშიფრონ. Და ეს არის სიან, ეს ტყუილი. Არ ამგონია, რომ ეს არიცოდენ და ამიტომ მათგან მოსათხოვია ზუსტი პასუხი ამ დასმულ კითხვებზე. კეთილი, ძალიან დიდი მადლობა ამ ფართო სურათის წარმოჩინებისთვის ლართან მიმართებით.